მოგესალმებით. მანქანების ექსპორტი. ბიზნესი, რომელიც საქართველოსთვის იყო 100 მილიარდი შემოსავალი, 700 მილიარდი იყო დაახლოებით ბრუნვა გასულ წელს, ამ სფეროში ფაქტობრივად არის განწირული ხელისუფლების მხრიდან. უმძიმეს ვითარება დადის და უმძიმეს მდგომარეობაში არიან ათასობით ადამიანი, ვინც ჩართული იყო ამ ბიზნესში. ეს არის როგორც რეექსპორტიორები, ასევე პროფილაქტიკები, სასტუმრო თუ სხვა ბიზნესი, რომელიც დაკავშირებული იყო ამ კონკრეტულ სექტორთან. ხელისუფლება კი კლავს დულს და არაფერს აკეთებს. ამიტომ სამი კონკრეტული მოთხოვნა, რომელსაც უხენებთ ბატონ გახარიას. პირველი, დაუყოვნებლივ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ 31 დეკემბრამდე გადავადდეს მანქანების რეექსპორტის, მანქანების გამბაჟების დრო, იმიტომ რომ საზღვრები დაკეტეთ და შეუძლებელია რეექსპორტი განხორციელდეს დღეს ქვეყნიდან. მეორე, გავრცელდეს ეს გადავადების, გამბაჟების გადავადება იმ მანქანებზეც, რომელიც შემოვიდა 1 მაისის შემდეგ. ხას უსვამ, 1 მაისის შემდეგ. და მესამე, დაუყოვნებლივ დაიწყეთ მუშაობა იმ ქვეყნებთან, რომლიდანაც ძირითადად ჩამოდიოდნენ მანქანების ყიდველები, რომ რაც შეიძლება სწრაფად გაიხსნას საზღვრები. წინააღმდეგ შემთხვევაში ათასობით ადამიანი ფაქტობრივად შიმშილის ზღვარზეა, 10,000 ოჯახი, დასაქმებული ადამიანი, რომელიც კონკრეტულ შემოსავალს დახულობდა ამ ბიზნესიდან ან მასთან დაკავშირებული ბიზნესებიდან, ფაქტობრივად ნულოვანი შემოსავლით არის დატოვებული და კიდევ ერთხელ ხარს უსვამ. ეს დანაშაულებრივი ქმედებები ძალიან მძიმე ვითარებაში ჩააგდებს საქართველოს ეკონომიკას. მე მინდა გახარიას კიდევ ერთხელ მიმართო და უთხრა, რომ თქვენი ფუნქცია მარტო კაბინეტში ჯდობა და კაბინეტიდან კეკუნცი კი არ არის ხალხმა. ხალხს მიხედეთ, პრობლემებზე მიმუშავეთ. გუშინ ვიყავი მანქანების ავტო ბაზრობაზე, არც ერთი თქვენი წარმომადგენელი იქ მისული არ ყოფილა და არ გაუვლია ამ ადამიანებთან რა პრობლემები აქვთ. როგორ შეიძლება, რომ მოგვარდეს ეს პრობლემები? ხო არ შეიძლება, რომ თქვენი პოლიტიკური მიზნებისთვის ფაქტობრივად გაანულოთ ყველა ეკონომიკური სექტორი საქართველოში? როგორ ჩანს, ივანიშვილი და გახარია პირდაპირ ებრძვის საშუალო ფენას, ქვეყანას საშუალო შემოსავლიან ფენას, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ უშემოსავლოდ მშიერი დატოვებული ადამიანების მართვა ძალიან მარტივი იქნება არჩევნებზე. მაგრამ ეს არის ცეცხლთან თამაში და თქვენ ეს არ გამოგივათ, იმიტომ რომ უკიდურესად მძიმე ვითარებაში მდგომი ხალხი თქვენ მოგაკითხავთ და თქვენგან მოითხოვს პასუხს ამ საკითხებთან დაკავშირებით. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამი კონკრეტული მოთხოვნა, რასაც ვაყენებ დღეს და რასაც დავიწყებთ ხელმოწერების შეგროვებას. პირველი, 31 დეკემბრამდე გადავადდეს გამბაჟებისვა და იმიტომ რომ აგვისტოს ბოლომდეა და ამას უკვე ასე აღარ აქვს, საზღვრები არ გახსენით. მეორე, გავრცელდეს ეს პირობები 1 მაისის შემდგომ შემოყვანილ მანქანებზეც და მესამე, დაიწყეთ დაუყოვნებლივ მუშაობა იმ ქვეყნებთან, საიდანაც ჩამოდიოდა ძირითადი მყიდველი საქართველოში. მიეცით ავტომობილის ყიდვისთვის შემოსულ ადამიანს ეგრეთ წოდებული COVID პასპორტი, რომ უსაფრთხოება იყოს დაცული ჯანმრთელობის 5 ქვეყნის ეპიდუსაფრთხოება და შემოვიდნენ ეს ადამიანები და შეძლონ მანქანების და ავტომობილების შეძენა ქვეყანაში. ეს არის ერთადერთი გზა, რითაც ჩვენ შეგვიძლია ვუშველოთ და რამენაირად დავეხმაროთ ეკონომიკის იმ მიმართულებას, რომელიც უზარმაზარ შემოსავალს ტოვებდა ქვეყანაში და რომელიც ფაქტობრივად ტურიზმის სექტორის შემდეგ იყო ძირითადი შემოსავლის წყარო დღეს საქართველოში. კიდე ერთხელ ხას უსვამ. ათასობით ადამიანი, ვინც პირდაპირ ჩართულია მანქანების ექსპორტში და 10,000 ადამიანი, ვინც დასაქმებული იყო მომიჯნავე მასთან დაკავშირებულ სექტორებში. ყველა ეს ადამიანი ნულოვანი შემოსავლით არის დატოვებული თქვენი დანაშაულებრივი მოქმედებიდან გამომდინარე. თქვენ კი ბატონო გახარია, არაფერში არ დაინტერესებთ ეს ყველაფერი და ერთ-ერთი, რასაც აკეთებთ, ტელევიზიაში პოზირებთ. მიდით, გადით და საქმე აკეთეთ და არა ფუქსავატობა, რომელსაც ეწევით მთელი ამ პერიოდის მანძილზე. დიდი მადლობა. კი, გუშინ ვიყავი ავტობაზრობაზე, პირდაპირ გეტყვით და უმძიმესი ვითარებაა რა, უმძიმესი ვითარებაა.